პირველი და შემდგომ ბატონი ალდა გუდუშაური და ბატონმა ლევან იოსელიანმა მანიშნა და ასევე ვინიშნავ თქვენს ყველა ინიშნებას. კი ბატონო. გთხოვთ ბატონო დავით. მოგესალმებით კოლეგებო. მივესალმები დამსწრე საზოგადოებას. მივესალმები პროკურატურის წარმომადგენლებს. ბატონო ამიდან მე მინდა დავსვა კითხვა შემდეგი შინაარსის. ჩვენთვის საპროცესო კანონმდებლობიდან გამომდინარე ცნობილია კანონის დანაწესი, როდესაც ერთი სახის აღკვეთის ღონისძიების შეუსრულობის გამო ხდება მისი, ასე ვთქვათ, დამძიმების საკანონმდებლო ვალდებულება. მე მაინტერესებს პრაქტიკაში როგორ არის გამოყენებული პროკურატურის ხრიდან, რა არის, მე მესმის რომ შეიძლება ანალოგიური მაგალითები, ზუსტად ასეთი მაგალითები ან იყოს ან არ იყოს პრაქტიკაში, ალბათ უფრო ნაკლებად, ხო? მაგრამ ფაქტები, როდესაც გირაოთი გათვალისწინებული ვალდებულების შეუსრულება, ანუ გირაოს ვალდებულების შეუსრულების გამო ხდება მისი ახვეთის ღონისძიების დამძიმება, რამდენად ხშირად ხდება პროკურატურის ხრიდან ასეთი ღონისძიების გამოყენება? და ეს სტატისტიკა თუ არსებობს ამასთან დაკავშირებით? მადლობა. მადლობა ბატონი ალდა ღუდუშაური და შემდგომ